ამიერიდან საქართველოს რკინიგზას ნიკა გილურის საპარტნიორო ფონდს გადაეცა საქართველოს მთავრობის მიერ გამოცემული ბრძანება საკანონმდებლო მაცნეში გამოქვეყნდა.მანამდე საქართველოს რკინიგზა სახელმწიფო საკუთრებაში იყო და მას მეწარმეთა მართვის სააგენტო განკარგავდა. საპარტნიორო ფონდი, რომელიც რკინიგზის 100%-იანი წილის მფლობელია, მისი მთავარი დანიშნულება ინვესტიციების მოზიდვა. საკმაოდ საინტერესო ნაბიჯია, ვინაიდან რკინიგზის გასხვისება აქამდე უნდა მომხდარიყო, თუ ეს მოხდებოდა, მას საწარმოთა მართვის სააგენტოს ეგიდით, ვინაიდან ის სახელმწიფოს კუთვნილებაშია. ამჟამად ის გადაცემული აქვს საპარტნიორო ფონდს, რომელიც სულ სხვა მიზნებით არის შექმნილი და რომელიც თავდაპირველად შეიქმნა იმისთვის, რომ შეყოვნებული პროექტები განეხორციელებინა ან იმ ტიპის პროექტებში მოეზიდა უცხოური დაფინანსება, რომლის განხორციელებაც ვერ ხერხდება კერძო სექტორი და მასში სახელმწიფო მონაწილეობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი.